ბრიგადიდან დაღუპული სამხედრო მოსამსახურეების. არის უდიდესი პასუხისმგებლობა როგორც ჩვენთვის სამხედრო მოსამსახურეების. არა გამო. ახლა რო ჩამო ვერ ხედავ. აქ რო გაინტერესებდა. დღეს ვიყავით სამხედრო ბაზაზე და მოვინახულეთ სამხედროების საცხოვრებლები. ძალიან დიდი შთაბეჭდილება დამრჩა და ძალიან მოგვეწონა ყველაფერი. კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით და ჩემი აზრით ძალიან საინტერესო იყო ეს დღე. ძალიან კარგი შთაბეჭდილებები დამრჩა, ახალი შეხედულება გამიჩნდა ქართული ჯარის შესახებ, რა თქმა უნდა დადებითი. ძალიან მომეწონა თვითონ გარემო. მადლობა ძალიან დიდი ამ შესაძლებლობისთვის და იმედია კვლავ ეწვევი ასეთ ადგილს. აღნიშნული პროექტი გრძელდება, რომელიც მიზნად ისახავს მეტი ინფორმაცია გქონდეთ საჯარო სკოლებსა და მომავალ თაობას თავდაცვით შესახებ. მათ საშუალება მიეცათ ენახათ გამოფენილი ტექნიკა, აღჭურვილობა, ჯარისკაცის საცხოვრებელი, სპორტული დარბაზი და დღის ბოლოს მიირთვეს სადილი სამხედრო მოსამსახურეებთან ერთად.